Premier Ministris Irakli Gharibashvilis ganchadebit namakhvan Hessis proyektan dakavshirebit kitkvebi ar unda arsebobdes. Man aktsiis monatsileebs goniarebisken moukhmoda ganatskhada, rom ultimatumis enit saubari miughebelia 90-iani tslebis gadmonashtia. Shegakhtsemt rom namakhvan Hessis tsinaghdeg protestma 23 mayis Tbilisshi gadmoinatsva. Chven pozitsia aris shemdegi. Chven gavoketet qvelaperi imistvis rom ჩვენი ასე ვთქვათ მოკალაკეებისთვის მაქსიმალური ინფორმაცია მიგვეწოდებინა. ეს მზაობა იყო, არის და იქნება, გაგზავნება ეს მზაობა ჩვენი მხრიდან. ჩვენ ასევე შევთავაზეთ პროტესტის მონაწილეებს შესაფერისი დიალოგის ფორმატი, არაერთი მცდელობა გაკეთდა ჩვენი მხრიდან, ჩემი პირადი წარმომადგენელი ჩავხდედა გუბერნატორი, მთელი სამინისტროები ჩართულები იყვნენ და არიან ჩართულები. ამას გარდა შეგახსენებთ თქვენ რომ ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს მოვიწვიეთ, რომელიც კიდევ ერთ დეტალურად შეისწავლის ამ პროექტის ყველა ნიუანსს და ყველა დეტალს, გარემოს ზემოქმედების ეფექტებს. ამას გარდა მე დავავალი უცხოეთის სამინისტროს, რომ კიდევ ერთხელ შეისწავლონ დამოუკიდებელი იურიდიული კომპანიის მიერ მოხდეს შესწავლა ამნიშნული პროექტის შესაბამისობა საერთაშორისო პრაქტიკასთან მიმართებით. აქედან გამომდინარე, კითხვები არ უნდა არსებობდეს. Კიდევ ერთი ინფორმაცია მინდა გითხრათ, თვის ბოლოს მე ვხვდები ინვესტორ კომპანიის დამფუძნებელს და მფლობელს, რომელიც ეწობა თბილისს. მე თავად ვარ ჩართული და სულს გავერკვიო დეტალურად, რომ რაიმე საწინააღმდეგო არ იყოს ამ ქეშეკულებაში. რაც შეეხება დანარჩენ ულტიმატუმის ენით საუბარს, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ეს ყველა მოქალაქე უნდა იცოდეს, რომ ულტიმატუმით საუბარი არის ბნელი 90-იანი წლების გადმონაშთი და ჩვენ კარგად გვახსოვს ის სწორედ ის ბნელი პერიოდი 90-იანი წლების პერიოდი, როცა ამ რაღაც ვითომ პატრიოტიზმის ეგიდით და საპარქვეში ყველა აქტივისტი იყო ძალიან კარგი სპეციალისტი ფჭკარებში, რა თქმა უნდა, ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობის, ტრანსპორტის, რკინიგზის და ასე შემდეგ. შედეგად რაც მივიღეთ, კარგად მოგეხსენებათ. მივიღეთ სამოქალაქო ომი, დავანგრეთ ჩვენ თვითონ ჩვენი ქვეყანა, ქარხნები, ფაბრიკები დავშალეთ და მთლიანად ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის ოკუპაციაც სწორედ ჩვენი დროინდელი გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგი არის. დავკარგეთ მიწა-წყალი. აქედან გამომდინარე, მე მინდა ამ ყველა ადამიანებს მივმართო და მოუხმო გონიერებისკენ. სახელმწიფო იმართება კანონით და კონსტიტუციის პარაგრაფში. ვინც გადავა კანონის პარაგრაფს მიღმა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ზეთნება შესაბამისი. თავრობას მოთხოვნების შესასრულებლად დრო 12 საათამდე მისდეს, თუმცა საქართველოს პრემიერ მინისტრის განცხადებით უკვე გასაგები გახდა, რომ რიონის ხეობის მცველების მოთხოვნები ისევ მოთხოვნებად დარჩება. ვარლამ გოლეთიანის განცხადებით კი ისინით გაჩერებას არ აპირებენ და აქციებს კვლავ გამართავენ. ამასთან კომპანია ენკამ განცხადება გაავრცელა გუშინ, სადაც ნამახვან ჰესის საწინააღმდეგო აქციის მონაწილეებს დიალოგს თავაზობს. ორების ნაწილში კომპანია ინკასგან იყო მზაობა დიალოგთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენ არაერთხელ განგვიცხადებია ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი კითხვების ადრესატი არ არის კომპანია ინკა. ბუნებრივია, რომ ეს ესე ვთქვათ შემოთავაზება აბსოლუტურად არაადეკვატურია და ჩვენს ზოგადად მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ საერთოდ ეს პროცესი უნდა შეაფასოს, ფიქრობ და დროა დაფიქრდეს იმაზე, თუ რა ხდება და რამდენად სწორია ის ნაბიჯები, რაც იდგმება ახლა ჩვენი მისამართით, ან რა შედეგებზე შეიძლება საბოლოოდ დაგვიყვანოს ჩვენ ყველა ერთად აი ამ პროცესმა. ამიტომ ადეკვატურობისგან მოუწოდებთ ხელისუფლებას. ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახი კალაძე ნამახვან ჰესის საწინააღმდეგოდ გამართულ აქციას გამოეხმაურა. კალაძის თქმით, ქვეყანაში რაც შეიძლება მეტი ჰიდროელექტროსადგური უნდა აშენდეს, ვინაიდან როგორც ის ამბობს, ეს ენერგოდამოუკიდებლობისთვის მნიშვნელოვანია. კახი კალაძემ ასევე აღნიშნა, რომ ნამახვან ჰესის აშენება მისი ენერგეტიკის მინისტრობის დროს არ დაწყებულა და ასე რომ ყოფილიყო, ჰესი უკვე აშენებული იქნებოდა. ჩემი პოზიცია არის ის, რომ რაც შეიძლება ბევრი ჰიდროელექტროსადგური უნდა აშენდეს ქვეყანაში, მაქსიმალურად რაციონალურად უნდა იქნეს გამოყენებული ის რესურსები, რომელიც ქვეყანას გააჩნია, იმისთვის რომ მე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არ ვიყოთ დამოკიდებული რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, სომხეთიდან შემოტანილ ელექტროენერგიაზე. ეს რა თქმა უნდა გზელვადიან პერსპექტივაში ცუდია იმ თვალსაზრისით, რომ პირდაპირ აისახება ჩვენს ჯიბეებზე, რადგან
გვიწევს მაღალი ტარიფების გადახდა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი რესურსები იყოს სწორად გამოყენებული. მე როდესაც ენერგეტიკის მინისტრი ვიყავი, ნამდვილად მიამაყება, ჩემი მინისტრობის პერიოდში ყველაზე მეტი ჰიდროელექტროსადგური აშენდა, რაც ძალიან მაგარია ქვეყნის. პროტესტის მეშვიდე დღე ბორჯომის ქარხნების გაფიცული თანამშრომლები მასშტაბურ აქციებს აანონსებენ. პარალელურად მათთან შეხვედრას აპირებენ მხარის გუბერნატორი და დეპუტატები, რასაც აქციის მონაწილეები წინ გადადგმულ ნაბიჯად თვლიან. მოხერხდება თუ არა შეთანხმების მიღწევა, ეს მოგვიანებით გაირკვევა. მათი მოთხოვნები უცვლელია ხელფასების მატება და პირობების გაუმჯობესება. ვაგრძელებთ აქციებს ჩვეულებრივ, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება და სანამ არ მივახსოვთ ბოლო შედეგამდე, მანამდე ვიქნებით აქ. აქციებს გავაგრძელებთ მანამ, სანამ არ გავიმარჯვებთ. შეკვდენ, დაგველაპარაკონ, რისი ეშინიათ ვერ გავიგე. ეს პროფკავშირები იკმინებია იმათთან ერთად შეხვედრა რო არ უნდა. თუ ჩვენი მოტყუება უნდათ ისე სამითო გატყუვეს. ნაპეღლავის ქარხანის ადმინისტრაციისა და გაფიცული თანამშრომლების საერთო ენის გამონახვა სამდრომდე ვერ ახერხებენ. კომპანია წყალი მარგებლის ქარხანა უკვე მეექვსე დღე გაჩერებულია. კომპანიაში მომუშავები ხელფასის მატებას და შრომის პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. აქციის მონაწილეები დათმობას არ აპირებენ და პერმანენტულ აქციებს აანონსებენ. ბაჩანა შენგელია დედის სიკვდილის მიზეზების ხელახალ გამოძიებას ითხოვს ზუგდიდის მეექვსე სკოლის ყოფილი დირექტორის შვილს. მთავარ პროკურატურაში განცხადება შეაქვს. საგამოძიებო უწყებისგან ის იაკერძაიას საქმეზე შეწყვეტილი ძიების გაგრძელებას და საქმის მასალების საფუძვლიანად შესწავლას თხოვს. შენგელია ამტკიცებს, რომ საქმეში ახალი გარემოება ეკვეთება და გიორგი გახარიას დაკითხვის აუცილებლობაზე საუბრობს, რადგან შენგელიას თქმით სწორედ ექს-პრემიერის ხელმოწერაა განკარგულებაზე, რამაც ერძაიას სიკვდილი გამოიწვია. შეგახსენებთ, რომ ზუგდიდის მეექვსე საჯარო სკოლის დირექტორი იაკ ერძაია, რომელიც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს ხელისუფლების მხრიდან წინა საარჩევნო ზეწოლაზე საუბრობდა, იმავე წლის 2 დეკემბერს ინსულტის დიაგნოზით საავადმყოფოში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. პროკურატურას დაიწყოს ხელახალი გამოძიება, გამოკითხოს გიორგი გახარია მისცეს ის პასუხისგებაში როგორც ბრძანების გამცემი პირი, რომლის ბრძანებისაც მოყვა დედაჩემის გარდაცვალება. ჩვენ ასევე წარვადგენთ მტკიცებულებას, ექსპერტიზის დასკვნას, დამოუკიდებელი ექსპერტიზის დასკვნას, რომლითაც დასტურდება, რომ ზუსტად აი ამ პოლიტიკურ დევნას და მის ნერვიულობას მოყვა მისი გარდაცვალება. სახელმწიფო ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე სამართალ დამცველებმა ხუთი პირი პასუხისგებაში მისცეს. ფინანს და სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით საქმე ეხება იმერეთში მდებარე 23,000 ლარის ღირებულების მიწის ნაკვეთს. თანხის ნაწილი სახელმწიფო საკუთრებაში უკვე დაბრუნებულია. უწყების ცნობით დანაშაული 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საქართველოს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ სახელმწიფო ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე ხუთი პირი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ყალბი მიღება ჩაბარების აქტებისა და საკადასტრო აზომვითი ნახაზების გამოყენებით იმერეთის რეგიონში მოტყუებით დაირეგისტრირეს სახელმწიფოს კუთვნილი 11 მიწის ნაკვეთი. საერთო მოცულობით 22,037 კვადრატული მეტრი, რომლის საბაზრო ღირებულება 23,000 ლარს აღემატება. გამოძიების ამ ეტაპზე მოტყუებით დაუფლებული მიწის ნაკვეთების ნაწილი დაბრუნებულია სახელმწიფო საკუთრებაში, ხოლო ნაწილზე ბიუჯეტში შეტანილია შესაბამისი თანხა ზიანის ანაზღაურების სახით. საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. კრწანიში მომხდარი სისხლიანი გარჩევის დროს რა დროსაც ერთი ახალგაზრდა სიცოცხლე შეეწირა, ამდრომდე არავინ დაუკავებიათ. დაკავებულია მხოლოდ ერთი პილი, რომელსაც დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავებიან. ჩემ ხელში დაბადებული და გაზრდილია. ძა როგორ მოხდა ეს და რანაირად არ ვიცი. ალალი ხალხია სხვათაშორის არ ვიცი დედა არა, ეს უბრალოდ ჩემს ხელში ბაშია და არ ვიცი არა დედა.
უზუსტობებია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის წერილში, რომელიც მან საერთაშორისო პარტნიორებს მისწერა. ამის შესახებ იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი ლაპარაკობს. ნაზი ჯანეზაშვილის თქმით, უზუსტობაა თითქოს საბჭომ ხელახალი კონკურსი გამოაცხადა უზენაესი საბჭოს მოსამართლეების ასარჩევად. ოპოზიციაში მიიჩნევა, რომ კლანური მართველობა სასამართლოში ისევ გაგრძელდება და ამით ხელმოწერილი დოკუმენტი ირღვევა. ოცნებაში კი ფიქრობენ, რომ ისინი ყველაფერს ზუსტად და თანმიმდევრულად აკეთებენ. საუბრებს იმაზე, რომ თითქოს კანონმდებლობა შესაბამისობაში არის ვენეციის კომისიის დასკვნასთან და საუბრებს იმაზე, რომ აი ამის საფუძველზე მოხდა ახალი კონკურსის გამოცხადება. მე ამასთან დაკავშირებით მიჩნდება კითხვა. ცვლილებები კანონმდებლობაში საქართველოს პარლამენტმა შეიტანა შეთანხმებამდე. მაშინ რატომ მოხდა შეთანხმების ტექსტში ის პუნქტი, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ უზენაესი სასამართლოს კანდიდატურების შერჩევის მიმდინარე პროცესი უნდა შეჩერდეს? ის რამდენ იმედ დანიშნები და გარკვეულ ეტაპებზე არის საუბარი, თუმცა აქვე საუბარი არის, რომ ვენეციის კომისიის მიერ რეკომენდაციები, სამი მთავარი რეკომენდაცია, რომელიც უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი, ამ რეკომენდაციების შესრულება იყო სავალდებულო და შემდეგ გაგრძელებულიყო პროცესი, რომელიც განხორციელებული არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, თვითონ პროცესი რა, როგორ შეჩერდება თუ როგორ გაგრძელდება, არის პარლამენტის წევრების გადასაწყვეტი. როგორც სპიკერი, ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში არც პროცესის შეჩერების უფლება აქვს, კიდევ ამის გაკეთებას, რადგან ხელმძღვანელ კანონმდებლობის, რაც შეეხება თვითონ შეთანხმების პათოს და იმას, რომ ყველაფერი უნდა შესულდეს, რაც ამაზე მე მგონი ყველა თანხდება, ხოლო დრო გვაჩვენებს ერთ ფორმატში განხილვები, რეალურად რამდენად წინ წავიწევთ ამ ნაწილში და რამდენად მალე შევძლებთ იმ საკითხების გადაჭრას, რომ ყველა სახის გაუგებრობა თუ ყველა სახის პრეტენზია იქნას აღმოფხვრილი. სხვა კითხვაზე არ მის დიახ, საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებითაც გეტყვი. ერთ-ერთ მოსამატას თამაც საბუტეფოს განძის ვადა ივლისი. არ მაქვს ეს დეტალები. მიხილათ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს ირაკლი კობახიძე მისნაც. არა, საიდან მოგაქვს ეს ინფორმაცია? არა. ირაკლი კობახიძე არის უმრავლესობის ლიდერი, არის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე და აგრძელებს ამ სტატუსით, ამ თანამდებობაზე მუშაობას. ფაცმინდის ფერდობზე 700 ჰექტარი ტერიტორიის გამწვანება იწყება. პროექტის განხორციელების მთავარი მიზანი არსებული ფერდის ლანდშაფტის 4 სეზონად გადაქცევა, რაც მარად მწვანე და ფოთლოვანი ხეების, ასევე ბუჩქოვანი და ბალახოვანი საფარის დაშენება რეაბილიტაციას გულისხმობს. ეს არის ალბათ ისტორიულად მასშტაბური პროექტი, რომელიც ადრე არასდროს არ განხორციელებულა, ათეულობით მილიონი ლარი ჯდება და ნამდვილად არ წარმოადგენს იმ ფუფუნებას, რომელიც ბევრ ქვეყანას შეუძლია გააკეთოს. თუმცა, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ფონდ ქართულს, რომელმაც გარკვეული პერიოდის წინ ეს დაანონსა და უკვე სამუშაოები დაიწყო და ეს თანხები გაიღო, რომ თბილის 4 სეზონზე გათვლილი მარად გამწვანებული ფერდობები ქონდეს და გახდეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული მიმართულება ეკოტურიზმის ნაწილში. 700 ჰექტარზე არის საუბარი მთლიანობაში პროექტი. კუსტბიდან დაწყებული თითქმის კოჯორის ჩათვლით მოიცავს მთელ ფერდობს. პრობლემა რა თბილისა აქვს ფიჭებთან დაკავშირებით ყოველას ცნობილია. შესაბამისად ის 16 მილიონი ლარი, რაც ქართულ ფონდის მიერ იქნა გამოყოფილი იმისთვის, რომ ფერდი აღდგეს და ჩანაცვლდეს იმ სახეობებით, რომლებიც ადეკვატური არის აღნიშნული ფერდისთვის, არის უმნიშვნელოვანესი პროექტი თბილისის ეკოსისტემის შენარჩუნებისთვის. აი ეს თანამშრომლობა ქართულსა და სახელმწიფოს შორის არის ერთი ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი, რომელიც დაახლოებით 4-5 წელიწადში რეალურ შედეგებს მოგვცემს თათმინდის ფერდზე. იგეგმება ტერიტორიაზე ტურისტული ველობილიკების შექმნა, რაც როგორც თბილისელებს, ასევე ქალაქის ტურისტებს მიცემს იმის საშუალებას, რომ გაეცნონ თბილისის ისეთ ადგილებს, რომელიც პრაქტიკულად აქამდე იყო ხელმიუწვდომელი. გაკეთდა ყველა კვლევა, ყველა მიმართულებით, გეოლოგია, ფლორა, ფაუნა და ასე შემდეგ, ნიადაგები შევისწავლეთ და უკვე დაიწყო ფაქტობრივი საველე სამუშაოები, ხდება ჭრები, გამხმარი ფიჭვების, ხდება მათი ჩანაცვლება ახალი მცენარეებით. ფონდი ქართულ ათვიცნობიერებს იმას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ეს საკითხი თბილისისთვის და მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ გამოყოფილი გვაქვს 15 მილიონი ლარი, მაგრამ ეს მხოლოდ პირველი ეტაპი არის. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ეს ქალაქისთვის, ვინაიდან მოხდება დაახლოებით 700 ჰექტარის სატყეო და ლანდშაფტის აღდგენა. ასევე, რა თქმა უნდა, გაკეთება ბილიკები, სხვადასხვა გადმოსახედები,
მსგავსი ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც იქნება, რა თქმა უნდა, ახალი ატრაქცია ქალაქში ჩამოსული ტურისტისთვის და ასევე მოქალაქეებისთვის. 4 წელი არის დაახლოებითის პერიოდი, თუმცა შეიძლება გაგრძელდეს, იმიტომ რომ პროექტი ძალიან მასშტაბურია. რევოლუციის შედეგები სიმსივნის ყველაზე რთული ფორმის წინააღმდეგ. გერმანელმა მეცნიერებმა შეძლეს შეემუშავებინათ 13 ვაქცინა თავის ტვინის სიმსივნის წინააღმდეგ. ევროპაში კიბოს ყველაზე დიდი კვლევით ცენტრში კვლევების პირველი ეტაპი ადამიანებზე წარმატებით დასრულდა. ჩვენი ამოცანა იყო პაციენტის იმუნური სისტემის ხელშეწყობა და ვაქცინის გამიზნულად გამოყენება, რათა მიზანში ამოგვეღო ამ კიბოსთვის ხელშემწყობი გენები. ტვინის უჯრედის ცილის მუტაცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ობიექტი იყო, რადგან ის მხოლოდ გლიომებისთვის არის დამახასიათებელი. ვაქცინა, რომელიც მოქმედებს მუტირებული ცილების წინააღმდეგ, საშუალებას გვაძლევს პრობლემას საფუძველშივე აღმოფხვრათ. ამ ვაქცინის მეშვეობით კურნალობა მეთოდები, რომელსაც დღესაც მიმართავდით და გუშინაც და გუშინწინაც, მათი ეფექტურობა მკვეთრად იზრდება. რაც გამოიხატება ადამიანის გამოჯანმრთელებაში ჩაში. ეს ძალიან კარგი შედეგია. ჩავთვალოთ, რომ აი კონკრეტულად აი ამ შემთხვევაში, გლიომების შემთხვევაში, ეს იქნება ძალიან დიდი გარღვევა კურნალობის ეფექტურობაში. სიმსივნის უჯრედები, რომლის ამოკვეთა მათი გაუნებელყოფა ვერ ხორციელდება ვერც ქირურგიით, ვერც ხიური, ვერც ქიმიოთერაპიით, როგორ შეიძლება მათი ასე თქვა შეჩენა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 388 ადამიანს დაუდასტურდა, გამოჯამრთელ და 1357 პაციენტი. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსი 327.961 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის გამოჯამრთელ და 319.56 გარდაიცვალა 4.629 პაციენტი. დღეიდან 24 მაისიდან საქართველოში ჩინური ვაქცინა სინოვაკით ვაქცინაციის პროცესი დაიწყო. სინოვაკის სინოფარმის მსგავსად ტრადიციულ მეთოდზე დამყარებული ვაქცინა, რომელიც 18 წელს გადაცილებული ადამიანების ასაცრელად გამოიყენება. საქართველომ ჩინეთიდან აღნიშნული ვაქცინის 100,000 დოზა საჯუქრად მიიღო. სინოვაკის შემთხვევაშიც მოქალაქეებმა 21 დღის ინტერვალით ვაქცინის 2 დოზა უნდა მიიღოთ. სინოვაკის ვაქცინას მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ავტორიზაცია ჯერ არ მიუღია. პანდემიის დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სინოვაკის ვაქცინაციის დაწყების შემდეგ გაიზრდება ყოველდღიურ ვაქცინირებულთა რაოდენობა. ეს ვაქცინა აღმოჩნდა აქტიური ყველა სხვა შტამის მიმართ, მუტაციის მიმართ, რაც ჩვენში დღეისათვის იწვევს შეშფოთებას. მათ შორის ბრაზილიის შტამი, მათ შორის ბრიტანულის შტამი, ასე რომ ეს ვაქცინა მართლაც მაღალი ეფექტურია. ამ ვაქცინას აქვს უსაფრთხოების მაღალი პროფილი. გვერდითი მოვლენები ძირითადად განისაზღვრება ლოკალური რეაქციებით. უმრავლეს შემთხვევაში ეს არის ინექციის ადგილას ტკივილი, შეშუპება, სიწითლე, სისტემური რეაქციები გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ვაქცინების გამოყენებისას, რომლის პრაქტიკა საქართველოში უკვე კარგი გვაქვს.